ცერებრალური დამბლით დაავადებული 5 წლის მაკო გიორგაძე სასწრაფო სამედიცინო დახმარებას ელოდება იმისათვის, რომ ბავშვმა სრულყოფილად შეძლოს ფეხზე გავლა და საზოგადოებაში ადაპტირება საჭიროა. ოპერაციის ჩატარება, რომლის ჩატარება მხოლოდ თურქეთშია შესაძლებელი, ოჯახს და ოპერაციისთვის თანხა არ აქვს. გიორგაძეებმა დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ხელისუფლებას, ბოლოს ოჯახის უფროსმა დავით ბართლაძესთანაც ისაუბრა საკუთარ პრობლემაზე. ოჯახი დახმარებას და თანადგომას ეხლა უკვე საზოგადოების დანელის. ჩავიყვანით თურქეთში, ნახა პროფესორმა და გითხრა, რომ ეს ბავშვი წინდაწილ მიდის, ანუ ექვემდებარება მკურნალობას და უნდა გავგრძელოთ ეს ფიზიოთერაპია. ეს ოპერაცია ჯდება $15,500, თავის მკურნალობიან ექიმ, ანუ პროფესორმა რო თვითონ გაუკეთეს ოპერაცია, ჯდება სულ $20,000.